დაგეგმილია საპროტესტო აქცია და გადმოინაცვლეს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ერთი საათის განმავლობაში თუ არ გადადგება ის, ვინც უნდა გადადგეს, მე მიმაჩნია, ხახო, აქ ჩვენ არაფერი არ გვესაქმება პარლამენტის წინ. ჩვენ უნდა შევიდეთ სიტუაციაში, ხელებაკეული პარლამენტის შენობაში, სანამ ხალხი არ დაიბრუნებს მეკანესაც და პარლამენტსაც. აღარც პარლამენტი გვაქვს, პარლამენტი არ ისმის ერთი პარტიის. აქ შევიდეთ, აქ კონსტიტუციის გამოგებაურები აქვს. ჩვენ გამთვარა საშუალება პარალელურად კადრში ჩანს, ჩვენ ვადებდეთ თვალყურს, მომიტინგეები ცდილობენ პარლამენტის შესასვლელთან პეტრაზმის და აქციის მოწვევების საკმაოდ ძლიერ დაპირისპირებაა. კი, მე ვხედავ იქ ნიკა მელიას, რომელიც მოუწოდებს მის მხარდამჭერებს, რომ არ დაიხიონ უკან და კლავს სცადონ კიდევ ერთხელ პარლამენტის ეზოში შესვლა. დაპირისპირება სპეცრაზმისა და აქციის მოწვევებს შორის გრძელდება და არ ცხრება. ახლა ჩვენ გვეუბნებიან, რომ იქ იმ ადგილზე, სადაც დაპირისპირება არის, ჭლეპვა უკვე. ეს ყველაფერი დაიწყო სულ რაღაც 15 წუთია მანამდე იყო ნიკა მელიას განცხადება, რომ თუ კი გავრილოვსაც უფლება იზეს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში, საქართველოს მოქალაქეებსაც უფლება იყვნენ შევიდნენ საქართველოს პარლამენტის შენობაში. არ ვიცნით ფეხს აქე და გამარჯვებამდე. ხელისუფლება, შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩვენ პასუხის გებლობა გვაქვს აღებული ყველას ერთად და შენ არ დაჭექი ჩვენთან. მნიშვნელოვანი არის ხახო, ეს უფრო სწორად, აი ჩვენ ქვემოთ ზუსტად, აი ახლა ნახეთ, ჩაფუტის მოძრობა ცდილობენ სამართალდამცველისთვის. ეს რადიკალებია, დემონსტრატები ფარს ჩამოართმევენ ხოლმე პოლიციელს და დაშავებული პოლიციელების კადრებს, რომლებიც სასწრაფო დახმარების მანქანისკენ მიხავთ ალბათ. როგორც მეუბნებიან, კლინიკები მზადყოფნაში არიან. იყო რა, აი ხედავთ ახლა კადრში, აი ახლა აქ უკვე არის კვამლის სუნთქვა, მეტყოლება არის გაძნელებული.